он здесь в этом девушке chowowcer рандомно сидидас и с ними давала год умциреси дан удидас искан. То есть, коакс 23 15 мтели 35 мтели 7% შემდეგ მოდის 108.1% შემდეგია 0.5 უბрав 0.5 10 ძილადია შემდეგ 13 93-ი და ნახეთ წილადიც გამოერია და ბოლო იყოს 1.768. აი ესეთი. ესეთი განსხვავებული რიცხვები გვაქვს. მოდი დავიწყოთ. მე მაგალითად როცა განსხვავებული რიცხვები არის ესეთი, ანუ ზოგი წილადი, ზოგი 10-წილადი, ზოგი პროცენტი, აა ყველაზე მოხერხებული და მარტივ გზად მიმაჩნია 10 წილადებად გადააკეთება თითოეული რიცხვის. შეიძლება ვიღაცას წილადებში გადაყვანა უყर्दეს ან ვიღაცას პროცენტებში. მე მე ვთვლი რომ 10 წილადები არის საკმაოდ მოხერხებული. ერთი უკვე ყავს პირდაპირაც ძილადოთ, აი ჩამოვიტანთ ქვემოთ და დავწერ უკვე ესე, მძასახით 0.5. მოდი ახლა დანარჩენებს მივხედოთ. 35.7% ეს რას ნიშნავს? სიტყვა პროცენტი ნიშნავს 100-ზე რამდენი მოდის? და ეს რიცხვი გულისხმობს, რომ 100-ზე მოდის 35.7. ანუ სხვაგვარად зали рано мар დაგაბნიოთ. ეს ნიშნავს ასეთ რამეს, რომ 20.15.7 გაყופיლი 100-ზე. აი, აი ეს შინარსი აქვს 35.700%-ს. ახლა თუ გვინდა რომ ეს გადავიყვანოთ ამ წილადიდან წილადის ფორმიდან გადავიყვანოთ 10 წილადის ფორმაში, უბრალოდ გავყოფთ 100-ზე, ანუ კიდე ორით გადავწიოთ 10 წილადის ნიშანზე მარცხნივ. და მაშინ ეს იქნება 0. сами 57 ანუ 657000. კარგი, ეს არის მეორე მზა ფორმა. მოდი შემოхваზავ. ესე. ეს მეორე. შემდეგ მიუხედავთ ამას. მმ, ანუ მოდი ძალიან რომ არ ავირიოთ, ძალიან რომ არ ავირიოთ, ესეთ რამეს ვიზამ. ამას წავშლი. 0.357, ხომ? ყადა მიმახსოვრეთ. ესე იგი, მზა ფორმით ჩავწეროთ ესეც. 0.357000. ეს მეორე. ახლა მივხედოთ ამას. ანალოგიური ლოგიკით, აი, ქვემოთ დავწერე მარტივად მოუარო მე. ეს არის იგივე რაც 108.1 შეფარდებული 100-თან. ანუ 100-ზე მოდის ამდენი, ამიტომ ამდენი პროცენტია. 100-ზე გავაფანიშნავს 10 წილადინიშნის მარცხნივ გადაწევას 2-ით, ამიტომ ეს იქნება 1.81 მეათასედი. ესე იგი, ესეც გავამზადეთ. 1. 91.000. კი ბატონო. კარგი, მოუშოროთ ისევ 27 რაღაცები, წავშალოთ ეს. გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგი უკვე არის წილადი. წილადი რადგან გვაქვს, იმისთვის რომ წილადი გადავიყვანოთ 10 წილადში საჭიროა გაყოფა შევასრულოთ. აი, პირდაპირ ა }, და შევასრულოთ გაყოფა. ამიტომ ახლა მოგვიწევს 13 და ნულები ა გავყოთ 93-ზე. მოდი გავაკეთოთ ეს. ну 1/13-შიც და 3/13-შიც არც ერთში არ მოתავხდება 93, ამიტომ პირდაპირ გადავდივართ 130-ზე, და ამიტომ წert უკვე 0.0-ს, იმიტომ რომ ანუ მსგავსად რომ შევხედოთ, 13 უფრო პატარაა ვიდრე 93. აშკარად 13 თუ გაყოფ 93-ზე 0.l რაღაცა იქნება პასუხი, ხო? 130-ში აშკარად მოתავხდება ერთხელ, იმიტომ რომ ორჯერ 186 არის და ეგ ზედმეტია. ესე იგი, ერთხელ. ამიტომ პირდაპირ ვაკლებთ 93-ს. მივიღებთ რას? 0 - 3-ი არის, ანუ 10 - 3 = 7. აქ 3-ის ნაცვლად 2 იქნება დარჩენილი, ანუ 12 - 9 = 3. ჩამოვიტანოთ 0 აქ. ახლა ნახოთ. აა, გვაქვს 350. 350-ში რამდენი ჯერ მოთავსდება 93? 4 ჯერ 90, მაგალითად, 4 ჯერ 90 არის 360. მაგრამ კიდე 4 ჯერ 3 დაემატება ამას და გახდება 372. რაც ამას სამწუხაროდ გადააჭებს. ამიტომ სამჯერ მოთავსდება. ესე იგი დავწეროთ 3. და გავამრავლოთ 3ჯერ 3 = 9, 3ჯერ 9 = 27. 3ჯერ 4 = 27, ამას გამოაკლდება ის იქნება 1. აქ 6-ი დაგურჩება, ამიტომ 16-ს - 7 გვექნება, რაც უდრის 900, ესე იგი მივიღეთ აქ 91. მოდი განვაგრძოთ, გავამრავლოთ, გავამრავლოთ რა კიდე ნულები რამდენიც გვინდა, იმდენი გვექნება აქ. შოტა კი ცოტა, აუ, არა, აუ წევა მასთან, ეგ იქნება. აი ასე. ხო. შემიძლია გავასწორო ახლა ესეო. აა განვაგზოთ, ხო? ესე იგი, 910-ში რამდენი ჯერ მოთავსდება? Ну, 10 ჯერ არ მოთავსდება, იმიტომ რომ 930-ია, მაგრამ აი 9 ჯერ უკვე მოახერხებს მოთავსებას, ხო? ესე იგი, 9 იქნება აქ. და პრინციპში შეგვიძლია განვაგზოთ, მაგრამ მე მგონი საკმარისად ბევრი გვიწერია, ანუ მეტი აღარ გვინდა. მიახლოვებით, მიახლოვებით ეს რომ არის უკვე ყოფნის. 아무튼 მოდი ახლა ამას, ხო, ყველაფერს სწორად გავაკეთე, ისე გადავხედე. 93 ერთხელ მოتصვდება, მინუს ეს არის 37, ამაში მოتصვდება სამჯერ, სამჯერ. 93 არის 9 და 27, რომ გამოვაკლოთ იქნება. ხო, sorry. კარგი. მაშინ მიუბრუნდეთ ისევ ზემოთ და ამას გადმოუწერ უბრალოდ ზასახით ესე. 0.129. აა, მოდი ისევ წავშლი ზედმეტს. წავშალოთ ისევ ზედმეტს. ოპა. ზედმეთი მომივიდა. აი, ასე, კარგი. და დავკრებ ბოლს, აი ასე. ეს ბოლუ არის არაწესიერ წილადი, ამიტომ ჩვენ უნდა გადავიყვანოთ წესიერ წილადში. როგორ გადაგყვავს არაწესიერ წილადში წესიერში? აა, არაწესიერი კი არა, შერეული წილადია. არაწესიერი რომ იყოს, დიდი და არ იქნება და პრობლემა. შერეული წილადია. უნდა გადავიყვანოთ archeolobriilatchi. ესე იგი, გვაქვს 1.768. 1.768, ხო? რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ გადავიდეს ეს? მოდი, მოდი უცებ გავახსენებთ. 1. ხომ არის იგივე, რაც 68.68? ანუ შეგვიძლია ეს აიქვათ როგორ? აა, უი ფერი არ მოქცდა archeoli. 1.768 იგივე არის 1.7+ 768. და 1.7 შეგვიძლია ავუყვოთ როგორც 68 68 და ამას პლუს 7 68 ესე იგი გვექნება 68 მნიშნელში და მრიცხველში 68 + 7 რაც იქნება 65 ან მეორე ნელად შეგვიძლია ვუყოთ ესე გვეთქვა რომ ამ მთელს ვამრავლებთ მნიშნელზე და ვუმატებთ მრიცხველს ზუსტად იგივე ანუ 1.68 და უმატოთ 7 ზუსტად equivariant ახლა seqi es mi viigot da akhlaunda akidan miviigot 10 tiladi ameton iso shevasrulot modi gaqop utseb gaqaketot 75 unda gaqot 75 unda gaqot 68 ze 75-chimo tawshteba ert khel ashkarat mogvizs kidev zaslo aket minus 368 aris 7 istoli chamo vitanots nuli akats motawshteba ert khel ameton 68 2 da nuli amashi motawshteba nuljer შემდეგ კიდევ ერთი 0-ი ჩამოვაქვს. ამ 200-ში მოתავსდება სამჯერ. და აუი არა, სამჯერ რომ თავსდებდეს ხოთა შორის შემეშალა. სამჯერ არ მოתავსდება, იმიტომ რომ 200 400-ს მივიღებთ 3-ზე გამრავლებით. 2-ჯერ მოתავსდება. და გამოვაქლებდი, მაგრამ მეტი აღარ გვიണ്ട്, მე მგონი საკმარისი არის ეს. აა, ესე იგი ეს არის 1.102. ეს არის 1. უი, ძალიან შორს წავედი. აა 1. ას 2.1000. კარგი ბატონო, ეს აღარ გვაინტერესებს თქვენ მოთხრა ხდება. შევხედოთ ახლა ამ რიცხვებს და დავალაგოთ თანმიმდევრულად, რომელი რომელი. ნამდვი, ასე ვიზამთ ცოტა ესთეტიკას დავიცავ. მეგონი თქვენ ძალიან შეგაწუხეთ წინ და უკან წაშლა, არ წაშלית და ასე შემდეგ, მაგრამ არ აუშავს. მოდი დავაწეროთ რომელი რომელი გამოდის. ესე იგი, ყველაზე დიდი ამათგან რომელი არის? ეს 1.91.1000-ია. მაგრამ გვაქვს კიდევ მეორე რომელიც ერთ მთელსაც შეიძლება იცას და 102 მეათასედი ანუ 81 მეათასედზე ოდნავ მეტია. ამიტომ ეს იქნება პირველ ადგილोसანი, ანუ ეს იქნება ყველაზე დიდი. აა პირიქით ზრდადობით კი არა და დაგულაგებელინა ხო? არავუშავს, კლებადობით დაგაკოთ არ აქვს დიდი მნიშვნელობა. ესე იგი ეს არის ყველაზე დიდი. მეორე ყველაზე დიდი ღადია ეს იქნება, იმიტომ რომ ძარჩენილებიდან ერთადერთი არის, რომელსაც 1.1 გააჩნია, ამიტომ ეს არის მეორე. შემდეგ შეადაროთ მომდევნო აა თანრიგით ანუ ათეულებით. რა აქვს აქ? ხუთი ათეული, აქ აქვს ერთი ათეული, აქ აქვს სამი ათეული. ესე იგი, ეს გამოდის ყველაზე დიდი. ანუ მე სამი ადგილი ამას და მე მე ამას ეკუთვნის მეოთხე ადგილი, იმიტომ რომ არის სამი ათეულის მქონე, ეს კი ერთი ათეულის მქონე. ესე იგი, ეს არის მეხუთე ადგილი. ესეც ასე.